გასინჯვის დროც მოვიდა. ათმოდა ნიორი. მომიდორი. უგემრიელესია. ჩემო ძვირფასებო, ზოგჯერ აი ესეთი კერძი დამეთანხმებით ალბათ ხორციან კერძს მირჩევნია. ხორციან კერძს. უგემრიელესი გამოვიდა, მოამზადეთ ჩემი ვერსიით, მწვანელობიო. უყურეთ ჩემ არხს, გამოიწერეთ, ვისაც არ აქვს გამოწერილი, დაგემშვიდობებით, კომენტარებში მომწერეთ თუ რამე შენიშვნა გექნებათ. გემშვიდობებით. არა. რომ ხოთ კიდევაც ყოფას კარგად აგიღებს. მოგესალმებით მეგობრებო. თქვენ უყურებთ ლადოს არხს. დღეს მოკლედ შემოვიფარგლები და პირდაპირ გადავართ მე და დანი საქმეზე. დანი, მიესალმე ჩვენ მაყურებელს? მოგესალმებით. აი ესეთი ამბავია, დღეს ახლა მოკლედ გეტყვით. უნდა მოვამზადოთ მწვანელობიო. შეიძლება ახლა ზოგიერთმა თქვა, რომ მწვანელობიოს რა მომზადება უნდა, მაგრამ ჩვენ გვთავაზობთ ჩვენებურ ვერსიას. აბა ვნახოთ მოვამზადეთ და როგორ მოგეწონებათ. დავიწყებთ ახლა პროცესს და ნელ-ნელა განვითარდება ჩვენი გადაღება და გეტყვით, რის შემდეგ რა უნდა გავაკეთოთ. აი ესეთი ლობიო შევიზინე. აი ესეთი ლობიო. სხვათა შორის სამგორში შევიზინე ეს ლობიო, ღირდა 6 ლარი, 1 კილო შევიზინე და მოვამზადოთ ჩვენებური ვერსიით ეს ლობიო. დანი მომეხმარება, ჩემი შვილიშვილი დანი ხო მომეხმარები? და დავიწყოთ აბა დამტრევა და მოვამზადოთ და მე ნელ-ნელა ვაჩვენოთ, ხო, რა უნდა გავაკეთოთ. არ ჩაკიდე, თუ მთავრდება. სულ ცოტა გადარჩა. ცოტაა? ჩაყარე რაღაც. გაყოჩაღი ბიჭია ჩემი შვილიშვილი დანი. კარგად გავრეცხოთ ახლა. ახლა მოვხარშოთ და შემდგომ გეტყვით პროცესს, ამის პროცესს რა არის. მთავარი ორ თემას უნდა გაუსვა ხაზი, მეგობრებო. კვერცხი როგორ უნდა გავუკეთო, გაჩვენებთ და რა მწვანილებს გამოვიყენებთ, აი ეს არის მთავარი. დავაცადოთ ახლა მოიხარშოს და მერე მოგიყვებით რა მწვანილები უნდა გამოვიყენო. აი ესე იხარშება ჩვენი მწვანელობიო. და ახლა მოვამზადოთ დანარჩენი ყველაფერი, დავიწყოთ ხახვით. ხახვი დავჭრათ და მოვთუშოთ. ხახვი დავჭრათ ახლა და მოვთუშოთ ზეთში. ლობიო თითქმის უკვე მოიხარშა. დავამატოთ ცოტა წითელი დაბული ჭიწაკა, ავისებურ
გემოს მისცემს. მოვთუშოთ კარგად. და მომზადოთ ახლა მწვანილები. მოკლედ ახლა ჩემო ძვირფასო მეგობრებო დავჭრი ამ მწვანილს და აი ამ მწვანილს შეხედეთ, ეს მირჩიეს დღეს ბაზარში თეთრი რეჰანი. რაღაცნაირად ეძახიან შერეჰანიო თუ რაღაცნაირად. თუ იცით მომწერეთ კომენტარებში. სამი მწვანილია, ქინძი, კონდარი და თეთრი რეჰანი. ბოლოსთვის დაგჭირდება 5 ცალი კვერცხი 1 კილო ლობიოზე. და ამას გაჩვენებთ როგორ უნდა გავუკეთოთ. ავთქვიფოთ კარგად და მარილიც დავამატოთ აქ. შემებური ვერსია ასეთია, ანუ ლობიოს ხარშავჯერ, მე ითუშება ცალკე ხავხი, მწვანილიც მომზადებულია. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ყველაფერი უკვე მიდის ბოლოსკენ. ხავხიც მოითუშა, კვერცხი მომზადებული მაქვს, ლობიოც მოხარშულია, მწვანილი დაჭრილია. ერთი რაღაცას მინდა ხაზი გაუსვა. ორი ვერსია არსებობს, ესე იგი, ჩემი ვერსიით ორი ვერსია. პირველი ვერსია არის მწვანილ ლობიოს მოხარშვის, ანუ ესეთი, როგორც შაქაფული, პირდაპირ იყრება ყველაფერი, ლობიოც, მწვანილები ერთად იხარშება და ბოლოს უკეთებენ კვერცხს, ზოგი არ უკეთებს კვერცხს. მე მეორე ვერსია შემოგთავაზეთ, ჯერ მომხარშე ლობიო, მოვთუშე ხავხი და ეხლა გადაურევთ და ერთ რამეს უსმევ ხაზს, რომ ახალი მწვანილი დავამატე, თეთრი რეჰანი დავამატე, ეს შემომთავაზეს ბაზარში დღეს, ქინძია, თეთრი რეჰანია და კონდარია, ჩემო ძვირფასებო. ეხლა ამ ყველაფერს გავაერთიანებთ ერთად და ერთ რამეს დააკვირდით, ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, კვერცხი როგორ უნდა გავუკეთო ამას. აი ამას დააკვირდით, მნიშვნელოვანია ჩემთვის და თქვენთვისაც ალბათ. თუ რამე შენიშნო გექნებათ, მომწერეთ კომენტარებში. ავიდა მწვანილი ჩვენი. კარგად მოვორიოთ ახლა. კვერცხი, აი ნახეთ კვერცხი. ნახევარს უზავ ესე. გავაჩერებ. მოურევ რომ კარგად გაუჩნდეს კვერცხი ყველგან. ზოგი ზემოდან ასხავს და ლესავს მერე. არა, აი ესე გავაკეთებ. რომ შიგნით შეჯდეს კარგად. აი ესე, მარილ უკვე ნახნარია კვერცხში. კარგად მოურიოთ. ნახეთ რომ ცოტა წიწაკაც გამოვიყენეთ. ხავხის მოთუშვის დროს. აი ესე და სულ ბოლო ეტაპია. აი ეს ზემოდან უნდა მოვასხათ ეს ისა კვერცხი. აი ესე. მოვასხათ აი ესე. და აი ესე გადავლესოთ. კვერცხი ესე გადავლესოთ. ამ შემთხვევაში კვერცხი შიგნითაც არის ყველგან მოხვედრილი და ზემოდან აი ესე გადალესილი. დავაცადოთ ერთი 3-5 წუთი და მზად არის ჩვენი უგემრიელესი მწვანე ლობიო. აი ესეთი გემრიელობა გამოვიდა და ეხლა ამოვიღოთ და გავსინჯოთ, აბა. მწვანე ლობიოს პამიდორი უხდება და უხდება ნიორი აუცილებლად გეცოდინებათ. ეხლა გავსინჯოთ რა გამოვიდა. აბა, გასინჯვის დროც მოვიდა. აკმოდა ნიორი. პომიდორი. უგემრიელესია.
ჩემო ძვირფასებო, ზოგჯერ აი ესეთი კერძი დამეთანხმებით ალბათ ხორციან კერძს მირჩევნია. ხორციან კერძს. უგემრიელესი გამოვიდა, მოამზადეთ ჩემი ვერსიით, მწვანელობიო. უყურეთ ჩემ არხს, გამოიწერეთ, ვისაც არ აქვს გამოწერილი, დაგემშვიდობებით, კომენტარებში მომწერეთ თუ რამე შენიშვნა გექნებათ. გემშვიდობებით.